უწყვეტი პროტესტის 224 დღეს პროევროპული აქციებისას დაკავებული დემონსტრანტების მხარდასაჭერად საპროტესტო მოძრაობა 300 ქალის მიერ ქოლგების მარში მოეწყო. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს ისმოდა საპროტესტო მსვლელობის მონაწილეებისგან. მარშის მონაწილეები რუსთაველის მეტროსთან შეიკრიბნენ, მსვლელობა კი პარლამენტთან დასრულდა. მასშტაბური საპროტესტო გამოსვლები საქართველოში 2024 წლის 28 ნოემბრიდან დაიწყო. მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები 2028 წლამდე შეაჩერა. გამოსვლების დროს არაერთმა დემონსტრანტმა ფიზიკური დაზიანება მიიღო. სისხლის სამართლის წესით აქციებში მონაწილე 60-ზე მეტი მოქალაქეა დაკავებული. ამ დრომდე დემონსტრანტებზე განხორციელებული ძალადობის გამო არც ერთი პოლიციელი არ არის დასჯილი.